მოგესალმებით მეგობრებო, დღეს პარასკევია, საღამოს 9 საათი, რაც იმას ნიშნავს, რომ ვეკუატივი კვლავ ეთერშია. პირველ რიგში გადავხედოთ კვირის სიახლეებს, ამის შემდეგ კი მივუქმნიდეთ სხვადასხვა საინტერესო რუბრიკებს. სკოლაში ჩატარდა თვითმართველობის კვირეული, რომლის განმავლობაში სკოლის მოსწავლეთა პროგრამების საჯარო დათვალიერება მოხდა. აქტივობის მთავარი მიზანი კი მათი საქმიანობის ხელშეწყობა და დემოკრატიული სკოლის განვითარება იყო. საჯარო დათვალიერებაზე ბავშვებმა ძალიან ბევრი საინტერესო იდეები გაცვალეს და ასევე მოისმინეს რჩევები სკოლის ადმინისტრაციის წევრებისაგან. დათვალიერებაზე ასევე იმყოფებოდა სკოლის თვითმართველი, რომელმაც ჩაიწერა ძალიან ბევრი საინტერესო იდეა, რაც ბავშვების ასეთი მნიშვნელოვანი იყო. ჩვენი სკოლის მოსწავლეები საბას ლეგაძე და ელენე ფურცელაძე მედია წიგნიერების ჰაკათონის გამარჯვებულები გახდნენ და მათი იდეის გასახორცილებლად 5000 ევრო გადაეცათ. ასევე ჩვენი სკოლის მე-11 კლასის მოსწავლეებმა საბას ლეგაძე და ნიკოლოზ ნიკოლეიშვილმა TBC-ის ტექ ჰაკათონში პირველი ადგილი მოიპოვეს და ფულადი პრიზი 10000 ლარი გადაეცათ. მათ შექმნეს მომხმარებისათვის ძალიან სწრაფი, მარტივი და კომფორტული ციფრული გადაწყვეტები და წარადგინეს მათ მუშა პროტოტიპები, რამაც მათ გამარჯვება მოუტანათ. ასევე სკოლაში სტუმრად იმყოფებოდა ნიუ-იორკის უნივერსიტეტის აბუ-დაბის კამპუსის საერთაშორისო ჩარიცხვების ოფიცერი. შეხვედრაზე მოსწავლეებმა ინფორმაცია მიიღეს საზღვარგარეთ სწავლის გაგრძელების შესახებ, დაფინანსებების მოპოვებასა თუ კარიერულ შესაძლებლობებზე. დღეისათვის ვეკონიუსი დასრულებულია, ახლა კი გადავიდეთ რუბრიკაზე, რას ფიქრობენ ვეკუელები. შენ თვითმართველის რომელი დემო გეწონა ყველაზე მეტად? ჩემო თვითმართველმა დააწესა, რომ ერთ თვეში მაქსიმუმ მთელი კლასი შევიკრიბებოდი სკოლის მერე და ერთად გავატარებდით დროს, თუ იქნებოდეს სამაგიდო თამაშების თამაში თუ რამე აქტივობის გაკეთება ერთად. და ეგ მომეწონა, იმიტომ რომ ჩემეთი ძალიან მნიშვნელოვანია კლასის სკოლის გარჩეკრება და ერთად დროის გატარება. კატიგემზე წასვლა. ყველაზე მეტად, იმიტომ რომ ანუ ძალიან სახალისოა ეს და რაღაცა ბავშვებისთვის, ჩემი აზრით. კალათბურთის ტურნირის ჩატარება. მე მომეწონა დებატების კლუბი. ჩვენ თვითმართველს ქონდა კიკლუბის იდეა რომ გავაკეთებინა სკოლაში და ალბათ ეგ. ჩემო თვითმართველმა გადაწყვიტა სკოლის მარე დავრჩენილი ყავის და ანუ აქტივობები გავაკეთებინა რომ ანუ ჭადრაკი და ეგეთი რაღაცები და ეგ მომეწონა ყველაზე მეტად. მაგრამ ჯერ არ გავუკეთებინა. ყველაზე მეტად მომეწონა ეს იდეა, როდესაც ემილიმ თქვა რომ დებატების კლუბს შექმნა და ძალიან ბევრ ბავშვს აინტერესებს და მეც მაინტერესებდა და სტანდარტებზე საფუძვლად ვერ ნახე და ემილი ამისრულებს ან ასე ვთქვათ იდეას. ახლა შემოცემითი გასვლები ქონა და ასევე პლანად ვცდილობს რომ ყველა პროგრამა მოაგოროს კაში და მაგრამ კაი თვითმართველია. მე კი სპორტული აქტივობები. იმიტომ რომ ძალიან კარგია, ბევრი ბიჭი არ ყვაში და გვიყვარს სპორტული დატვირთვა, როგორც საფეხბურთი, კალათბურთი და ჩემპიონატი კარგი გადატვირთულება იქნება მე კი სპორტული აქტივობები ჩვენ კლასში და ზოგადად სკოლაში. თვითმართველს უნდა დაგაემართა კალათბურთის ტურნირები. კლასის თვითმართველმა გვითხრა რომ იქნებოდა ჩვენი კლასის ხმა და ასევე ბევრი რამე რაც წინა წელს უნდა და შეესრულებინა, მაგრამ სამწუხაროდ არ აირჩიეს. მაჩორის ბევრი კლუბის გახსნა და ალბათ საერთოდ განხორციელება ჩვენ კლასში მეგობრობის. მოგესალმებით, ვარ ელელიზა მუკელი, წარმატებული ვეკუელების წამყვანი და ამის პირველი სტუმარი იქნება დიან ოზაძე. მან ძალიან ბევრ წარმატებას მიაღწია ვეკუას სკოლაში ყოფნის პერიოდში. როგორიცა IYPT და IYNT ტურნირები, სადაც იყო საქართველოს ნაკრების წევრი და IYPT-ზე მოიპოვა ვერცხლის მედალი. მან ასევე მოიგო 2023 წლის ტემოლიმპიადა და გამოგონებათა გუნდური შეჯიბრი მილენიუმი. იგი ასევე აქტიურად იყო ჩართული სასკოლო ცხოვრებაში, იყო კლუბი იმპოსტერუმის ლიდერი და პროექტების მენეჯერი. ახლა კი გადავიდეთ უშუალოდ ინტერვიუზე. მოგესალმებით, დია, როგორ ბრძანდებით? გამარჯობა ელენე, კარგად შე, როგორ ხარ? მეც კარგად ვარ. ჩვენი პირველი კითხვა იქნება, რა მოგცათ ვეკუამ ისეთი, რაც დაგეხმართ განვითარებაში და ამდენი წარმატების მიღწევაში? გამარჯობა ელენე კიდევ ერთხელ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა ჩემი მოწვევისთვის, განსაკუთრებით ამ რუბრიკაში მოწვევისთვის. რაც შეეხება შენს კითხვას, ანუ რაც არ უნდა უცნაური იყოს და მოულოდნელი, ყველაზე დიდი რაღაც, რაც ვეკუამ მომცა და ყველაზე მეტად რის მადლი არის ვარ, ეს არის ადამიანები. ანუ ვეკუაში იმდენად განსხვავებული ტიპის ადამიანები იყვნენ, ყველას განსხვავებული ინტერესები ჰქონდა, განსხვავებული პიროვნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რომ თითოეულ მათგანთან ნაცნობობამ, თითოეულ მათგანთან მეგობრობამ ძალიან ბევრი რაღაცა შემძინა და ძალიან ბევრი
წარმოდგენა ძალიან, ანუ წარმოდგენა შემიქმნა იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი ადამიანი მინდოდა მე თქო რო ყოფილიყავი, როგორ გზაზე მინდოდა რო დაუმდგარიყავი და ზოგადად ყველაფერზე შემიქმნა წარმოდგენა იქნებოდა ეს ჩემი კარიერული ფეს თუ იქნებოდა ეს ჩემი პიროვნული ცა ბილიკი, ასე ვთქვათ. მეორე კითხვა არის, იქნებოდი თუ არა ისეთი წარმატებული როგორც ახლა ხართ, რომ არა ვეკუა სკოლა? ჩემი აზრით, ვეკუა სკოლა რომ არა, ანუ რეალურად მე ესეთ რაღაცას ვფიქრობ, რომ მე ეხლა რომ შემეძლოს მე-7 კლასში დაბრუნება და აი ის ცოდნა რომ მქონდეს ვეკუა სკოლაზე თვითონ, რა ცოდნაც აი ახლა მაქვს, გაცილებით უფრო მეტი რაღაცის გაკეთებას მოვასწრებდი იმ რაღაცა 5 წელიწადში, ვიდრე ხარ რეალურად მოვასწარი რა. რეალურად ვფიქრობ, რომ აი მე და ზოგადად ნებისმიერ ადამიანს, ვინც ვეკუაში ხდება, აქვს უამრავი შესაძლებლობა. და მთავარი არის, რომ ეს შესაძლებლობები, რასაც ჩვენი სკოლა გვაძლევს, მაქსიმალურად გამოვიყენოთ. ანუ არ შეუშინდეთ არანაირად, მაგალითად დროის არ ქონას, ან არ შეუშინდეთ იმას, რომ აი, იცით რა, საოლიმპიადოზე ვიყავი ორჯერ, მაგრამ რთული იყო ჩემთვის და ამიტომ გამოვედი, იმიტომ რომ დასაწყისი ყოველთვის რთული არის. და შენ რო გააგრძელებ რაღაცის მცდელობას და რო არ დანებდები იმ პირველ ორ გაკვეთილში, აი, გაცილებით უფრო უკეთესი გაგრძელება გელოდება, ანუ ყველაფრის რა, არა მარტო სკოლის წლების და აღარ ვსაუბრობ უბრალოდ ამ ტურნირებზე და ოლიმპიადებზე, რამდენად სასიამოვნო გამოცდილება არის, არამედ ამის შემდეგაც. ამიტომ, ანუ ყველას ვურჩევ, ვინც ახლა ჩვენ სკოლაში არის დარჩენილი, ან ვინც აპირებს შემდგომში გადმოსვლას, რომ აბსოლუტურად მაქსიმალურად ბევრი ინფორმაცია მიიღონ იმასთან დაკავშირებით, თუ რა ხდება ჩვენ სკოლაში და ან მაქსიმალურად ბევრ სივრცეში მოსინჯონ საკუთარი თავი. რას ნიშნავს თქვენთვის ვეკუა? სხვათა შორის ამის აღსაწერად ჩვენ სკოლას უკვე ძალიან კარგი დევიზი აქვს მოფიქრებული, რომ ვეკუა სკოლაში შენ ხარ მასპინძელი და არა სტუმარი. და მეც, ანუ პირველ მე-7 კლასში დაუშვათ ნაკლებად გრძნობდი თავს მასპინძლებ, მაგრამ ანუ მერე და მერე რო იწევს და უშვას ლაბორატორიაში დარჩენა ღამის 10 საათამდე ან 12 საათზე რომ გამოდიხარ საკუთსავლებლოდან, იმიტომ რომ რაღაც რობოტების აწყობაში შემოგაღამ და მე ნელ-ნელა უკვე იაზრებ როგორ ხდება ვეკუას სკოლა შენი მეორე სახლი. და რეალურად ანუ ეგ არის, რომ მარტო სასკოლო საგნებით რო არ შემოიფარგლები და უფრო და უფრო მეტად რო უახლოვდები შენ სკოლას და თითოეულ ოთახთან რო უკვე რაღაცა ისტორია გაკავშირებს, მე მართლა რთული არის, რომ როგორც სახლი, ისე არ აღიქვარა შენ სკოლა. მადლობა დიდი ასეთი საინტერესო პასუხებისთვის. მომავალში გისურვებ წარმატებებს და ვეკუატივს მოგვიანებით ვემშვიდობებით. მოგესალმებით, ეს არის რუბრიკა 5 კითხვა მასწავლებელთან, მე ვარ მისი წამყვანი მარიამი და დღევანდელი ჩვენი სტუმარი არის სამოქალაქო განათლების პედაგოგი მირანდა მასწავლებელი. გარჯობა. გამარჯობა მარია. მოგესალმებით. მოდი აქვე ვიტყვი, რომ წარმატებები უნდა გისურვოთ ამ ძალიან კარგ საქმეში. ძველი გუნდიც არაჩვეულებრივად მუშაობდა ეკვატორის ტელევიზიის და მინდა რომ თქვენ საქმეში ჩვენი მხარდაჭერა გქონდეს და ასევე ბევრი წარმატება. მადლობა დიდი. ჩვენ თქვენ და მე პირველი თხოვნა იქნება, რომ გაიხსნათ ერთი მთავარი ფაქტი, რაც თქვენს პროფესიაში ყველაზე მეტად მოგწონთ. პროფესია თუ არ მოგწონს ან არ გიყვარს, ალბათ ძნელი იქნება მუშაობა. Ну, სიძნელებთან არის დაკავშირებული, თქვენ ჩემზე კარგად იცით და ალბათ ბევრჯერ გსმენიათ, რომ მასწავლებლობა ადვილი საქმე არ არის, მუდმივი სწავლის პროცესია. თუმცა მე ასევე მინდა ვეკუას ტელევიზიას ვურჩიო, რომ არანაკლებ საინტერესო რესპონდენტები მეგულება ამ სკოლაში და გთხოვთ, რადგან პროფესიაზე სასაუბროდ დამიბარეთ, მეც შევეცდები ვიყო თქვენთვის საინტერესო და სხვებიც ჩაწეროთ ამ კითხვებით. ერთი ფაქტი, რაც ყველაზე მეტად მომწონს, არის ჩემს მოსწავლეებში ანთებული თვალები გავიგე, რა ადვილი ყოფილა, მეც შევეცდები და მაგალითად კონკრეტული იდეის გარშემო გაერთიანებული მოსწავლეები, რომლებიც იწყებენ პროექტს და ამის გარედან, ანუ ინსტრუქციებს მიცემა, კონსულტირება და ასე შემდეგ და გარედან მათი ყურება არის ჩემთვის ყველაზე მეტად საინტერესო და სასიამოვნო პროცესი. იმედია არ გამიგრძელდა სიკვდილ ვეცდები, რომ მოკლედ გიპასო. მადლობა დიდი. რომ არა მასწავლებლობა, რა პროფესიის იქნება? ეს კითხვა ძალიან საინტერესო კითხვა, დავფიქრებულ ვარ.
რა ვიცი, გავამხელ, რომ ალბათ ვიქნებოდი, ну, აუცილებლად აკადემიური სფერო, მაინც ადამიანთან ურთიერთობა და ასე შემდეგ, ალბათ უნდა გავამხილო, რომ ძალიან მომწონს ამ ბოლო პერიოდში ეს სამხედრო პროფესია, სამხედრო, თუმცა პაციფისტი ვარ და ნებისმიერი ომის წინააღმდეგი ვარ. Убравда ადამიანების დახმარების პროფესია, სადაც ადამიანებს ეხმარებიან, ალბათ იქ მუშაობდი. ასევე ძალიან მომწონს მებაღეობა, ну, საგანმანათლებლო სფერო უკვე თქვი. მადლობა. დარწმუნებული ვარ თქვენს მასწავლებლობის პროცესში, თქვენი მოსწავლებიდანაც სწავლობთ რაღაცებს და თუ შეიძლება გაიხსენოთ ერთ-ერთი ასეთი შემთხვევა, როდესაც თქვენი მოსწავლებისგან ისწავლეთ რაიმე ახალი. ეს ხო, კი, ეს მოგვი პროცესია და მოსწავლებისგან ახლის სწავლა თანსდევს ჩვენს პროფესიას და ესე კონკრეტულს გამოყოფად გამიჭირდება. თუმცა მე მინდა გითხრა, რომ მოთმინების უნარი ვისწავლე მოსწავლეებთან. აი ეს უნარი ყოველდღე მჭირდება და მოსმენის კულტურა, ასევე მოსწავლე მოუსმინო მოსწავლეს ჩემს ჩემ მოსწავლეებს მაიძულებენ ხოლმე რომ მოუსმინო მათ და ეს ასე ვთქვათ, მათი დამსახურებაა, რომ ნელ-ნელა ამ პროცესს ეჩვევი. დარწმუნებული ვარ, ყველა ბავშვს, ასევე როგორც თქვენ, ბავშვობაში გეყოლებოდა საყვარელი მასწავლებელი. თუ შეგიძლიათ, რომ მოიფიქროთ რაიმე თვისებები, რაც მასთან გაკავშირებთ. ძალიან ძალიან კარგი მასწავლებელი მყავდა. ასევე მასწავლებლად ვთვლი ყველა იმ ადამიანს, ვინც ჩემს ცხოვრებაში დაუშვათ კოლეგებს, ჩემს ცხოვრებაში კონკრეტული რაღაც საკითხი მასწავლეს ან ან უნარებს დავაკვირდე, ან საინტერესო ადამიანს შევხვდე ცხოვრებაში და ასე შემდეგ, მათ მიმართ რა თქმა უნდა მადლიერების გრძნობა მაქვს. და თუმცა ბევრი რამე ვისწავლე მათგან, მაგრამ ბოლომდე ჩემი საუკეთესო მასწავლებლისთვისებს ალბათ კარგი ხანი დამჭირდება, რომ ვისწავლო. პირველ რიგში რაც საერთო გვაქვს ალბათ ისე რომ პასუხისმგებლობის გრძნობა, რაც ჩემ მასწავლებლებთან საერთო მექნებოდა. და ბევრი სხვა, ну, აღარ დაგხლით. მე ვხედავთ იმისა, რომ ეს არის ამოუწურავი თემა, დახასიათეთ თქვენთვის იდეალური მასწავლებელი. ხო, აქაც ახლა ესევე თუ გავყვებით, უნდა ვისაუბროთ დიდხანს. იდეალური მასწავლებელი ჩემი აზრით არის ის ადამიანი, რომელიც თავად არწყვეტს სწავლას. ნუ ეს ამაში არ იქნება ალბათ ორიგინალური. თავადაც აუცილებელია, რომ სწავლის პროცესს გაყვეს მოსწავლეებთან მიმართებაში. ყურადღებიანი იყოს აუცილებლად და ეცადოს, რომ მათ შთააგონოს რამე ახალი თვითონ ბავშვებმა გააკეთონ და თავად ეცადონ საქმების კეთებას. Ну, ჩემი იდეალური მასწავლებელს ამწუთას ხარო გავყვეთ და ამაზე უნდა დაფიქრდეთ. თუმცა პროცესი მე მასწავლის, რომ თუ თანამედროვე თავად მასწავლებელი არ ხარ, ანუ ჩვენ არ გველოდება დრო და ჩვენ უნდა ეცადოთ, რომ ყოველთვის ვიყოთ სწავლის პროცესში და ავყვეთ იმ ბავშვების განვითარებას, თუნდაც რომელიც გვიზიან მერსე, იმიტომ რომ ჩვენ დროს სხვა გამოწვევის წინაშე იყო ჩვენი მასწავლებელი და ჩვენ სხვა გამოწვევის წინაშე ვართ. მე მგონი აღარ ღირს გავაგრძელო, იმიტომ რომ მე კიდევ ერთხელ ვინმეობ, რომ გირჩევთ საინტერესო რესპონდენტებს, ცალკე კულუარულად ყველა არის ასეთი ოფში და გირჩევთ, რომ უფრო გამოცდილ, უფრო აი თქვენთვის საინტერესო მასწავლებლებსაც თხოვოთ იგივე კითხვებზე გიპასუხოთ ან სხვა კითხვებით შეიძლება. ამით ჩვენი რუბრიკა დასასრულს მივახლო და მადლობა თქვენ მოსმენისთვის და მადლობა მინა და მასწავლებლებს მოგზაურობისთვის. ნახვამდის. ამებით ეთერში ავე ყვას ჭუჭუნანაში. როგორც იცით, ამ გადაცემის მთავარი მიზანი არის უფრო კარგად შევიმეცნოთ ჩვენ სკოლაში არსებული კლუბების, ოლიმპიადებისა და წრეების შესახებ და აღმოაჩინოთ ძალიან ბევრი შესაძლებლობა. დღეს ჩვენ სტუმრად ოეწევით რობოტიკის საოლიმპიადოს ხელმძღვანელს ნიკოლოზ ლობჟანიძეს და დაუსვამთ მას რამოდენიმე კითხვას. წავედით. გესალმებით ნიკოლოზ. ორი სიტყვით რომ გაგვაცნოთ ეს საოლიმპიადო წრე. გამარჯობა, ეს არის რობოტიკის საოლიმპიადო წრე, რომელიც სკოლაში ფუნქციონირებს უკვე მეორე წელია. წრის ფარგლებში ჩვენ ვამზადებთ დაწყებითი საფეხურის და საბაზო საშუალო საფეხურის მოსწავლეებს და შემდეგ უკვე სხვადასხვა კონკურსებში და სხვადასხვა შეჯიბრებში ვიღებთ მონაწილეობას. თქვით მოგივყევით იმ აქტივობებზე, რასაც აკეთებთ კლასში. საუკეთესო გაკვეთილი არის კვირაში ორჯერ.
ერთი აღწერის განმავლობაში მოსავლეები სწავლობენ თეორიულ მასალას, ამას სწავლობენ ინტერაქციული პლატფორმიდან ტიგერკეტიდან და შემდეგ უკვე მეორე აღწერილზე მუშაობენ არდუინოზე და არდუინოზე უკვე თეორიაში რაც ისწავლეს ის გადმოაქვთ პრაქტიკაში და აქვთ ექსპერიმენტალური სწავლება. თქვენ პირველად როდის დაინტერესდით ამ საქმიანობით და რატომ? მე 2022 წელს სკოლის სახელით პირველად ვიასპარეზე რობოტიკის ეროვნულ შეჯიბრში, მაგამდე როგორც მახსოვს, ბევრ შეჯიბრში სკოლას არ ქონდა მონაწილეობა მიღებული რობოტიკის მიმართულებით და პირველივე ასპარეზობისას გავიმარჯვეთ და მოვიგეთ ტური, ექსკლუზიური ტური NASA-ს JPL-ის ლაბორატორიაში. მას შემდეგ უკვე მე-13 კლასში რო გადავედი, სკოლას არერთად შევათანხმეთ და შევქმნით რობოტიკის საოლიმპიადო წრე. და მას შემდეგ დაინტერესდი, მინდა რომ ჩემი გამოცდილება გავუზია რომ მოსწავლეებს და ვასწავლო ის, რაც მე უკვე ვისწავლე. და დღეებს შეგვეძლება სიარული ამ საოლიმპიადო წრეზე. საოლიმპიადო წრე ტარდება კვირაში ორჯერ, სამშაბათს და ხუთშაბათს, 7 აგვისტოს შემდეგ. მადლობა. დიდი მადლობა, რომ გაგვაცანით ეს საოლიმპიადო წრე. იმედი მაქვს, უფრო ბევრი დაინტერესებული ბავში შემოგიერთდებათ. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ. როგორც წინა გადაცემიდან გაიგეთ, ეკვატივში დაბრუნდა გამოცანების რუბრიკა, დღეს კი მოისმენთ პირველ გამოცანას. გვითხარით სამი სიტყვით, თუ როგორ სრულდება დიდი ევკლიდეს მათემატიკური განხილვები. პასუხი შეგიძლიათ გამოაგზავნოთ აღწერაში მოცემულ ლინკზე. გამარჯობა, ეთერშია პროფესორების განხილვა და დღეს ჩვენთან სტუმრად ყავს ჩვენი სკოლის ფოტოგრაფიის სტანდარტების მასწავლებელი ელინე ყაიდნია. რომელიც აღსანიშნავია ისიც, რომ ჩვენი სკოლის კურსი დამთავრებულია. გამარჯობა, მე ხელახა. პირველ რიგში გვაინტერესებს, რამ დაგაინტერესა ფოტოგრაფიით, რამ გაგიტაცა და სათავიდან დაიწყო, საიდან მოვიდა ამ ფოტოგრაფობის იდეა. ო, ეს გრძელი ისტორია, მართალი რო გითხრათ. ადრე, სადღაც მე მგონი მე-6 კლასი იქნებოდა, რო ძალიან დავინტერესდი ამ სფეროთი. ხო, და აქედან გამომდინარე, შემდეგ უკვე გადავწყვიტე, რომ ეროვნული სასახლის ფოტოგრაფიის კურსზე ჩავწერილიყავი. ჩემი უსაყვარლესი მასწავლებელი ნინო ჩქოვანი რო არ ვახსენო, არ შემიძლია, იმიტომ რომ ამ ადამიანმა შემაყარა ეს საქმე და გადამაწყვეტინა, რომ ეს ერთ-ერთი ჩემი პროფესია უნდა ყოფილიყო. ასევე ყოველთვის მიყვარდა ზოგადად ხელოვნებასთან დაკავშირებული სფეროები და ერთ-ერთი მათგანი ასევე არის ფოტოგრაფია. ჩემთვის ეს არის გამოხატულება შენი ემოციების, შენი სიტყვის, რაც ვერბალურად არ შეგიძლია. და ჩემი მიზანი ახლა თუნდაც ბავშვებს როდესაც ვასწავლით, ის არის, რომ ეს გამოცდილება, რაც მე დავაგროვე ამ 5 წლის განმავლობაში, რაც ამით ვარ დაკავებული, გავუზიარო მათ და ვაჩვენო, რომ არ არის აუცილებელი, რომ ვიყვიროთ რაიმე, რისიც მათ გვინდა. არ არის აუცილებელი, რომ აუცილებლად აგრესიით გამოვხატოთ. შეიძლება ერთი პატარა ფოტოთი ან რაღაცა საინტერესოდ გამოჩენილი კადრით ჩვენი უზარმაზარი გულის ტკივილი ვთქვათ, ეს პრობლემები სამყაროში რაც არის, ის გავაჟღეროთ და ხალხს დავანახოთ ის, რომ ჩვენ გაგვაჩნია ჩვენი სიტყვა და გვინდა რომ რამე შევცვალოთ ამ სამყაროში. ბატონო, ძალიან საინტერესო იყო. როგორც ვიცით, შეიძლება არის ხოლმე პროფესიის შერჩევისას ძირთულები და თქვენ თუ გქონიათ რაიმე მსგავსი და როგორ ასე ვთქვათ გადალახეთ. მაგ ეგ შეიძლება ჩავთვალოთ ის, რომ ზოგადად ეს პროფესია არ არის ადვილი საქმე. ბევრს გონია, რომ უბრალოდ ფოტოს გადაიღებ და წახვალ სახლში, არანაირად ეგრე არ არის. პირველ რიგში ფოტოგრაფიას რაც შეეხება, ეს არის ისეთი სფერო, სადაც შენი თავი უნდა წარმოაჩინო. შენ ხარ აი როგორ თქვათ, მარკეტინგული სვლები უნდა ისეთი განახორციელო, რომ შენი თავი გაყიდო. რამდენადაც უხეშად არ უნდა ჟღერდეს და უცნაურად ეს. ფოტოგრაფია არის ისეთი რაღაც, როდესაც მაგას ისწავლი და მაგ ხელობას დაეუფლები, აღარ დაგავიწყდება, მაგრამ
თუ შენ თენი თავი გაგაქვს მარკეტინგულად გასაყიდად, მაგ შემთხვევაში შენ თუ უკან დაიწევ, всё, შენი კარიერა მან ფაქტურად დასრულებულია, იმიტომ რომ შესაძაც უკვე ხელახლა დაიწყებ ამ ყველაფერს, იმ პირველი ნაბიჯების კიდევ ერთხელ გავლა მოგიწევს, რაც ძალიან რთულია. რასაც მე შევეჯახე, მართალი რო გითხრათ და დღესაც მაგას ვაწყდები, რადგან როგორც ახსენე, ეს სკოლა დავამთავრე და ანუ არადიდი ხნის წინ, არამედ წინა წელს. აქედან გამომდინარე, წინა წელს ვიყავი აბიტურიენტი. მაგის გამო მომიწია პაუზის აღება ფოტოგრაფიის განხრით და წელს მაქსიმალურად ვცდილობ რომ დავუბრუნდე ამ სფეროს, რადგან ჩემთვის ეს სფერო განსაკუთრებული ადგილი უჭირავს ამ სფეროს ჩემ სკოლში და ძალიან მიჭერს მართალი რო გითხრა. მაგრამ ვიმედოვნებ, რომ აქტიურ ფოტოგრაფიის ცხოვრებას მალე დავუბრუნდები, ეხლა უკვე ბავშვებსაც ვასწავლი, მაგრამ თვითონ კონკრეტულად ფოტოგრაფიის მხრივ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე დავუბრუნდები და ფოტოაპარატს როცა ხელში ავიღებ, აი ეს გრძნობა გამახსენდება, როგორი იყო, როდესაც პირველად დავიჭირე ის ხელში. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ამის გარდა მეინტერესებს სხვა რჩევებიც ხარ გექნებათ მომავალი ფოტოგრაფებისთვის და ასე რომ ვთქვათ, სხვა პროფესიებთან შედარებით ყველაზე მეტად მაინც კიდევ ერთხელ რა ვთქვათ, უფრო რამ მიგიზიდათ? რჩევას რაც შეეხება, აუცილებლად გადაიღეთ ფოტოები მაქსიმალურად. ფოტოგრაფია არის პრაქტიკული განხრა, რომელიც პრაქტიკის გარეშე არაფერი არ არის. კი, რაღაც საფუძვლები არის თეორიული, მაგრამ უმეტესწილად ეს არის უფრო პრაქტიკა და ეს არის ცხოვრების სტილი. როდესაც შენ ირჩევ ფოტოგრაფიას, არ არის ეგრე რომ ერთ დღეს გადაიღე ფოტოები და მე ერთი წელი აღარიღებ. ეგ არ არის ფოტოგრაფია. ფოტოგრაფია არის ყოველდღიური ფოტოების გადაღება. მადლობა. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო. ჩემთვისაც. ასე ძალიან ვეკვატივი დღეისათვის სულ ეს იყო. შეხვდებით მომავალ გადაცემაში. თქვენ კი არ დაგაგწყვეთ, რომ თვალყურით გვადევნოთ Instagram და YouTube გვერდებზე. ნახვამდის.